გამარჯობა, მოგესალმებით. Media კავშირი ობიექტივი, მე გახლავართ არხან გასვიანი, ეს არის გადაცემა აქტუალური თემები. დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ ბატონი ლადო ბედუკაძე. Გამარჯობა ლადო, როგორ ხარ? Საკმაოდ აქტუალური თემა არის და რატომღაც მიჩუმდნენ, ეს არის ეგრეთ წოდებული მაყურებლების დაბრუნება. Ძალიან ხშირად აპელირებდნენ ამას ნაცმოძრაობის ეს საიტები, ეს დრონიჯი, ამბებიჯი, პრესაჯი, რომლებიც აი ეს კრიმინალის გაზრდას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, ვითომ კრიმინალი გაიზარდა, ატრიალებენ აი ორი თვის წინანდელ მომხდარ კრიმინალს, ხუწუჩი ერთხელ რო ეს ხალხს ჩაუჯდეს თავში, პლუს სალომე აბულაძეს გამოუტანია ესეთი ინფორმაცია, რომ რუსლან ჭაღილიძე და ელდარ ქონენიშვილი, ეს ორი ადამიანი თურმე იძახიან, რომ დაჭრით გვემუქრებიანო, მოკვლით გვემუქრებიანო და ისაო, რა ქვია, დაგვიცავითო, გვიშველეთო, მაყურებლები დაბრუნდნენო ციხეშიო, გთხოვენო ფულსო, თორე აი ამით და ამით გვემუქრებიან, მოკვლითო. Მოკლედ, რა ლადო, რა ხდება ეხლა, რა მაინტერესებს პირველ რიგში შენგან? Რა გონია ეს ეხლა პროვოკაცია ნაცმოძრაობის მხრიდან, მათი სააკაშვილის რეჟიმის ძველი პატიმრები არიან, რომლებიც იცავენ ისე ძველ ნაცმოძრაობის რეჟიმს, თუ რა ხდება საერთოდ? თქვენ სისტემაში გარკვეული ადამიანი ხარ და თუ შეიძლება გვითხარით საერთოდ რა არის ეგრეთ წოდებული მაყურებელი, რას ნიშნავს დღევანდელ დღეს და სააკაშვილის დროს რას ნიშნავდა და ეს ეგრეთ წოდებული დავერბოვკებული ბჭყალებში პატიმრები, როგორ ხდებოდა მათი ვერბოვკა და ვინები არიან ისინი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ჯერ დავიწყოთ თავიდან, რისთვის გახდა საჭირო და ვინ დაიწყო საერთოდ ამ თემის აგორება, ხელახლა ამ თემით მანიპულირება. Ეს არის ანუ რევანშისტული ძარა ნაცმოძრაობის მხრიდან, რომლებიც კვლავ ცდილობენ ციხის თემის ხელახლა წამოწევას და ციხის თემით ქულების ჩაწერას, რებრენდინგული ნაცმოძრაობის გაცოცხლებას. Მე თავიდანვე ვიტყვი, რომ არ მათ არაფერი არ გამოვა და ციხის თემა უკვე განვლილი ეტაპია ქვეყნის. Რაც შეეხება მაყურებლების თემას, მაყურებლები ეთანხმები ბატონ მინისტრს სუბარს, არსებობდა ახალაიას დროს, ახალაიამდეც და ეხლაც არსებობენ, მაგრამ მათში არის განსხვავება, შინაარსობრივი განსხვავება არსებობს ძალიან დიდი, რომლებიც იყვნენ მაყურებლები. ანუ პერიოდი შეიძლება დაიყოს ახალაიამდე პერიოდი, ახალაიას პერიოდი და ეხლა დღევანდელი პერიოდი. Მე არც იმაზრს ვეთანხმები, რომ დღეს ანუ შიდა სიპატი ეგრეთ წოდებული მაყურებელია სისტემაში და მაყურებლებით იმართება სისტემა და ეს გამორიცხულია მაყურებლებით. დღეს სისტემა არ იმართება, ამას ერთუნიშნულოვნად ვიტყვი, არ არსებობს, რომ მაყურებელი დღეს ისეთი ძალაუფლება მიანიჭოს ციხის ხელმძღვანელობამ, ადმინისტრაციამ, რომ მართოს. სოზარის სუბარის დეპარტამენტს ველაპარაკეთ და გაკრისტალებულია, ყველაფერი გასუფთავებულია, არანაირი მაყურებლები ციხეში არ არსებობენო, ესე გადმომცეს. Არა, მაყურებელი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ მაყურებელის ძალაუფლება როგორია, აქვს როგორი ქონდა და დღეს როგორი აქვს, იმაში აქ ნიშნულობა. ანუ მაყურებლები, რომლებიც არსებობდნენ 2003 წელს, 2 წელს თვით სააკაშვილის მინისტრობისას, სააკაშვილი გახდა საშილო ხსულების, მაშინ იუსტიციის მინისტრი და მას იუსტიციის სამინისტროს განმგებლობაში შედიოდა საშილო ხსულების დეპარტამენტი და ყოველთვის რაღაც ისეთი რთული სტრუქტურა წარმოადგენდა საშილო ხსულების სისტემა, ყოველთვის აუღებელი ციხესიმაგრე გახლდათ. Თვით სააკაშვილს ვერ მოუარა მაშინ აღნიშნულ პრობლემას და თვითონ მაყურებლების ინსტიტუტი სათავეს იღებს 30-იანი გასული საუკუნის 30-იანი წლებიდან. ეს არის სტალინის მიერ შექმნილი კრიმინალური ორგანოდაჯგუფება, ქურდული, ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი და შემდეგ კასტა, რანგირება ხდება, შემდეგ დონი არის მაყურებლები, რომლებსაც კანონიერი ქურდი მართავდა დაწესებულებას. მაგრამ ეს არის საქართველოს ისტორიაში ერთი პერიოდი, სადაც რეალურად მართავდნენ კრიმინალური ავტორიტეტები ციხეს. მაგრამ თუ დამსახურება ჩაუთვლით იმას ბჭყალებში, დამსახურებას ბაჩუ ახალაიას, რომ მან შეძლო კანონიერი ქურდების და მაყურებლების ინსტიტუტის ხელში აღება და მათი ასე თქვა წელში გადატეხვა, ეს მიზანი ყოველთვის არ ამართლებს საშუალებას. ანუ როგორ შეძლო, რანაირად შეძლო და როგორ მიაღწია ამ შედეგს,
anu adamianis suplebebis dargovis praktikis emit tsamebit mokulit gardasvalebit qualanairi shantazhit qualanairi metodebit khdeboda am institutis daknineba da ratkoma unda es institutisobrivat anu maqurebilo romlemits arsebobden akhlai es periodchi is nishn raudenova nishloba rak 100 iqo 200 tu an 300 isini martavden akhlai es periodchi administratsiis direktoris direktsiis meshoobit Legea tot de bule. Anu administrația e o isă maqurebeli cehis. Faktiurat es sogunt arxeboda dakhurul tipit datsebulebs. Anu dghevandel cehis romlebs kats rejimis datsebulebs. Anu es iku ghia tipit datsebulebshi sadats upro didi kontingenti iqo gashil territoriaze javdebulebis da mati martva shedarebit gaadvilebodat saprobilis administratsias. Magram esats iqo ragats shezghudul pareglebshi mena dghes titkos gatsutsqlda es Urmărește institutii, trebuie să ajungă la absolut departamentul de vedere, martau situația, scrie de anga ecta, dai ca unii recurde, bistag, profesorat, macurebele, bismeșu, bici, dilops, situații, smartos, adică, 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 martavda maqurebeli cixes mospes gaanadgures magaram ris kharze gaanadgures me ore sakitqis ya batonalado ai chven gavimevorep telefons 2388105 es ari chven telefoni maqurebels kho pirval nakhavarshi pirval nakhavar saatis garmalobashi nu daakaveben khas chven zonidan da cixidan unda dagvikavshirden dazesebulebidan da tu sheizleba pirvali nakhavris shemdeg dareqet maqureblas mivartavda chvens radio smenas romlebits gvismenen 105-a da 0-ze batonalado Mă mai interesează și trai, egrețul de bulic, de vârtul galimelor, dauer boca buli, atim rebi, egrețul de bulic, atim mari gala tebi tu ar se va obține, ți heși, tu i-am atim rebi tu ar se va obține, tu ar atim rebi rom nebiți, mai mi-e uiți, dai să-ți informația cam uite rom, ai tundat să-ți patim rebi, ruslan, ceahădice, da el, dar conen și uli, este informația cam uite, ca tau și heli, tu debtene, știi rep, se egrețul de bulic, patim rep, sunt matuis, da, e mate bine, ți le bide, ar ga mai ușor, ți hidar. Am adamiane, Deși Lado, Heli Dades, Daragat, Uazrut, Abraleben, Bagrat Aslanians, Gior Margolișus, Gelat Emberașus, David Manașus, Gheorghi Zarnadzes, Mat, Uazrut, Armindaro, da, Isađone, Sadamiene, Bida, Alba, Tara, Uisarunda, Mat, Ararian, Sadamiene, Mahurebele, Biesenjarian, Patim Rebi, da, Atas Kutasikaci, Mat, ca o să-l spun, Elanu, Chorobot, Zmurat, Zlius, Amovi sunt Heta, da, Guarebon, Tau, Iragat, Uazrobeps, nu Igonebeno. Mă gândesc că ertrele trebuie să facem zdravie scriitan. Să ertutăm uraduri iaris. Așa temem să obarerăm. Să tichiam smartavan macurebile vidă. Tichistemit mani informația mea care uite notul care smirte să fie bol, jaude bolips, ma tăcădia să fac să fie zero merti națiile upele smirte ba mai ore națiile, da da nașa bolips ma răgat cam să zbrole gaule nisbe poie băși nu es salke tema magram tu is categoria is orim jaude bolomes cu nașa dacstene trumule bici cina chelis bolu bici cina ministrița să ajde departamentul este cel zonul bici smir da urbe cu boli cu specialuri în congratul mizința tu srom chai do Nu Anu este dahor ultim, e bine, regulă cum vorbim, ce-am trăit, ego, patom se ergo, tetra, zgarda, s-a luat, e bine, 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 Nu, Mati, arăperi, ar da igereba, să-l tocotești.
ეხლა დღევანდელ დღეს, როდესაც უკვე თავის დაზღვევა მოუნდათ და წინასწარ დაიწყეს ხვირილი და კაკანი, მათი არაფერი არ დაიჯერება. ისა, ბატონო ლადო, მოდით 15 ამიკავშირდნენ რუსთავის მე-17 საპყრობილედან. პატიმარი და მე ვთხოვს ჩემს კოლეგებს, რომ გაუშვან ეს ჩანაწერი, მე გუშინ ველაპარაკე ბატონ ალექსანდრეს და აი დაახლოებით გვეტყვის რა ხდება, რა ხდებოდა და რაში იყო საქმე. გთხოვთ, გაუშვათ ჩანაწერი. Saida de cautromel zolidan. Meșuidimete zolidan. Sunt sajera fulemită. Sunt sajera fulemită. Argit, rama interesant. Ți-i zis, bătonul Alexandre, informația că am avut de aseti, pirolii radios advocați că am avut ania, Salome Abulazes, rom, vinme Ruslan, Ceagalice, da, Eldar Konenișvili, ესე პირდაპირ ხელს ადებენ ეგრეთ წოდებულ თვითონვე გამოგონილ მაყურებლებს, სახელები და გვარებიც არის ჩამოთვლილი, რომ ისინი ემუქრებიან მათ დაშტირვითა და მოკვლით და ისინი საკნიდან გამოსვლას ვერ ახერხებენ, იმიტომ რომ ისინი მათ ფულს თხოვენ. ეს ტყუილია ეს ინფორმაცია, ესე ყველა გვარებიც მითხარით, ესენი ორივე იყვნენ სააკაშვილის პერიოდში, ისე იმაში მუშაობდნენ, ეგრეთ წოდებულ გაფსლობაში, სამეურნეო ნაწილში მუშაობდნენ ორივე, მონაწილეობდნენ როგორც პატიმრების დამებაში, ჩხრეკვაში, იქ შტირებისა და რაღაცების დადებაში. მე ამ სიგარეტებს, ესე იგი, რო ვატანდით ციხის მაღაზიაში კარტას და ვდიდულობით, ერთი პაჭკი ზედმეტ ციბულობდნენ. Quickrebe, și simplu, și armocunda, probabil că cu ramtenia n-au acelida. Am sigurat, acolo, din nemere, sau mere ucă, da, ce aș fi fost copil, pregoate stan, da, inspis, da, da, stan, da, zic, mere, da, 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 mente, suprosim, droi, mi s-a halai, ai hoșim, de cea cu aibă. Ei, am hela puli, e fă. Oțiata, da, o două ori, asta se bate în rigan, o el de oțiata, mai va jos, cu care am hela, am făcut polul sau să aștepta în abocat, mai ucă. Da, e sucă să fie nas poliției sferuar. S-a admitit, da, cum e carta de irisheboda, am plastic urbar, de mine, patina, am hela puli, are irisheboda, ori asta se fie metersi, ai am o piron nebaz, da, mai sunt lideri ca odat magatez, hatabala, Gheorghe Beruașvili, au nou cine s-a dat, da, acolo, de la ce nu este informația, vă, ჩემი ეს ასლარამ მე კარტაზე და პატიმრის შეუძლებელია რომ ხელს ახახონოს. აჰა. შეიძლება რამე შავი კარტა არსებობდა, რომელიც ირიცხებოდა და შემდეგ ნაცვლადთან დირექტორთან, დეპარტამენტის ჭაპუასთან, კონალიდესთან და ამნეებთან მიდიოდა უკვე ეს პული. ეს ხდებოდა სააკაშვილის რეჟიმის დროს, ხომ ბატონო ალექსანდრო? Tvoa, 2500 ლარიანი ხელფასი ჰქონდა, ეს უკვე სისრულეა, ხო? 30 და 40000 მოტოციკლეთ ვერიგის და 10000 ჯიფსო ვერიგის რიგის სტატიუდმენ და მოდროო. დროიდა ფენერო სახელმწიფო ფონდი, და სახელმწიფო ფონდი კირადეთ მათი ქონება იყო ეს. დიახ, პატიმრების ხარჯზე ხდებოდა ეს ყველაფერი, ოჯახიდან ჩარიცხული ფულის ხარჯზე. დიახ, და ეს ირები. კლედი ეს მომსახურე პერსონალი. თითქმის გადაბირებული ხავდა დაშინებით. ცემით და რა ვიცი, როგორც უმატებდნენ, ნიკარ დაემორჩილებოდა და ესენ უკვე ვინუსდნენ, რასაც ეუბნეოდნენ, ეს პიროვნება, ეს გიორგი ბევუაშვილი, მერე მასთან ერთად რუსთავი, რუსლან ჭაღალიძე, ერთად კოლენიშვილი, ახლა ესენი წინასწარ ზომებს იღებენ, რომ საფინანსო პოლიციამ არ გამოიძიოს მათი საქმეები და თავს იზღვევენ ამით. Tori, ce-i cuvântul prișen strebi, cuvântul prișen strebi, cuvântul prișen strebi, cuvântul prișen strebi, ეხ უკაცრავად, ბატონო ალექსანდრე, აი ხა კითხავთ ისევ ამორ პირთან დაკავშირებით და მე თქვენ პირადზე გადავიდეთ. ესე იგი, ეს რუსლან ჭაღალიძე და ელდარ ქონენიშვილი, ასე ვთქვათ, ადმინისტრაციის ხალხი იყო, ვინც შავი მათი ხელით აკეთებდნენ ამ ვიწურ საქმეს. ესე იგი, მათ ეს როცა ჭრებები ტარდებოდა, ოფიცრებთან ერთად დადიოდნენ ამ ჩხრებებზე და თუ ვინმე ინტერესი ქონდა ადმინისტრაციას, ტელეფონის დადების, ტირის დადების, ეხლა პატიმარი რო იყო, უკვე ეხლა რატო ხდებოდა ამ პატიმრებს? ეხლა რეალურად ბატონო, საჩივარ რო შემქონდა, გამიყენებდნენ თქვათ ადმინისტრაციას, გამიყენებდნენ ადმინისტრაციის წარმომადგენლებს და იასნებ ვერ ამოვიშნობ, იმიტომ ეს პატიმარია, პატიმარი როგორ უნდა მოვიშნო ადმინისტრაციაში, ხო? და ამიტომ პატიმრებს იყენებდნენ ამ მიზნით. ზუსტად ესეთი პიროვნება ყავდათ სამკურნალო დაწესებულებაში ნომერ 18-ში, ბატრი დავრიშოვი, მეტსახელად პიტაკა, რომელმაც როგორც კადრებია ჩვენ ეს ტელევიზიით გასული კადრები, ნიწუში ჩაიკეტა, მისცა ჩვენებები ცხვეტიანის, ავსაჯანიშვილის, ტოლორდავას,
zura Burgulașului cine alte. Amatva raga, gheze scapiri, tai este da popin metepsmete, iar ajung să o spui, zic, o, x, y, ca ușes, halci și ușes, nu da, poți să o scadă, o, a, da, o, a, a, zice, cu cum aga ce gata la el. Aha, ca să gheze, mă cred. Sule de la mega gogete. Amici, ma, am da ureșo, ma, copil, mai este, zuța, hata, balas, n-ai, ma, pirul neva. Mirte, na, fita, zi, ne vedim, voi, ma, este, se vreți bani să zeda, dar mă gândesc că asta televizia ta au și oblevi rohame, Atim rebis chiar îți vede n-am să-i binzurez, dar nu arăt. Am dat balas, n-ai rebit, am dat urșoș, n-ai rebit. Păi la sistem n-aș fi băutat. Dia. Dar rău, romeni mă curățile de la bara copil. Am naușit, că te stinga să aștept. Dia ria gorișo. Ici ne pare asta să fie boloca parcale va naționale de da. Dar asta civilove. Dar oare rast civilove? N-am de lea dar nu e nebit. Acum ai nu alibis. Agri tu nu mai mobi fi te ce ne sac mi spus. Camu zi e pis numers. Dar da interese bule, mă computer și n-a hot internet. Te aștept ce ai zis, ai guit harit, da, un ahaut auzile. Da, cum e numele?
Pasagebia. Piratat tkuenze vilaparakot, batono Aleksandre, sitqva tkvat. Tkuen ekhla razgedavebian, razgerchianes, Strasburgelebze visaobrot, ai Strasburg. Ah, mere ekhla chen sakme ukve sains sakhmtipos an molaparakebis protsesia. Dia. Chen chemi arapir ukve da khalke ekhla chen jamkheloba iqo gatsachivlebuli da uamravlo. Uki kirurgiuli operatsia masakhetebuli da ukve sakhmtipos an molaparakebis protsesi magda chenze დღევანდელ დღეს სტრასბურგში ვისაცა აქვს შეტანილი საქმე ისე ვისე არ არის როგორც თქვათ ადრე სტრასბურგელებზე განსაკუთრებული ზეწოლა იყო. Რაც მაშინ განვიცადე და გავიარე, ეს ამდენ ხო ნომერი რომ მოგიტიტეთ. ეს არის 117 შეული დაზიანებაზე და ფსიქოლოგია გამდენი ყანაზე არის ავტრული. შვედიანზე მარკებაზე ზე ყოფილი მე ეს დირექტორი და უამრავ ხო კინახავს მე ეს თემში. Aha, გასაგებია. Ეგეთ პროკურატურა. Კარგი, ბატონო ალექსანდრე, რა გინახავთ? Rame ხომ არ გაქვთ კიდევ სათქმელი და მოურჩეთ ჩვენ. Არაფერი დამსალომე, როგორ მითხა ტაბულაზე. Დიახ, სალომე აბულაზე უბრალოდ გამოიტანა ინფორმაცია, შეიძლება თვითონ არ ეთავსმე. Დიახ. Არა, ძანაშაულობის პრეზუმციაზე არ არის ლაპარაკი. ვისი უფლებები უნდა დაიცვას? როცა თვითონ აკეთებს მაყოლაფერს და შეიძლება ეს გოგო ეს ადვოკატი ის შეცდომაში ყავს შეყვანი. Დიახ. ნახო, შეიძლება ის საქმე და ფუსურული იქნება თვითონ თავისი წარმოვიდა თავისი ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე. ფუსურული იქნება მე დაიცვას ის. გასაგებია, კარგად ძანებოდეთ ბატონო ალექსანდრე, წარმატებას გისურვებთ. დიახ. ლაპარაკობენ, მოუნა. 2000 წლიდან სამდოროგო გამოუშვა კიდე ციხეში ვერ კიდე ჩვენზე ლაპარაკობენ. დიახ. არ ჩვენიათ მაინც ამ ნაციონალებს. მინაშვილს კიდე პირდაპირ მიუმართა, მოვიდეთ და ველაპარაკოს პატიმრებს, არავინ მასზე თავდასხმას არ აპირებს. პირდაპირ კითხვაზე გავწეს პასუხი. და დაგვიშვას კითხვები და ჩვენს გავწეს პასუხს. აუცილებლად. თუ აინტერესებს პირდაპირ ეთერში დაუკიდეთ, შემოვიდეთ. ეს იყო პატიმარი ალექსანდრე ვერგოძე, რომელიც ხვესაურებოდა ჩვენ გუშინ რუსთავის მე-17 დაწესებულებიდან. თუ შეიძლება ამაზე ვერ ვიმსჯელოთ მის ნალაპარაკებზე, ახლა ზარია ეთერში, ზონიდან გვირეკავენ, ისევ რუსთავის მე-17-დან გიორგი არაშიძე გვირეკავს, თუ არ ვცდები, მოგესალმებით, გისმენთ. გისმენთ, გაითიშა. Თხოვთ გადმორეკეთ ხელახლა, მანამდე მოდით ვიმსჯელოთ ბატონი ალექსანდრეს ნალაპარაკებზე და ზარი რო შემოვა, შემდეგ უკვე შემოვიყვანოთ ეთერში. გთხოვთ მაყურებლებს, ისე ვთხოვ, არ დააკავოთ ტელეფონი. Რაც ამ ადამიანმა ისაუბრა და რაც ამ ადამიანმა ფაქტები მოყვა, მე ვადასტურებ ასეთი ფაქტები ხდებოდა რეალობაში და სრული სიმართლე ისაუბრა ფაქტიურად. Მე არ ვიცი ამ შემთხვევაში მართლა ვერ დავადასტურებ როგორ არის შეხმე და შემდგომ საქმე და სწორედ ეს ადამიანი მოითხოვდა რომ შესულიყო, შევიდეს დამკვირვებლების ჯგუფი, ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაცია იქნება თუ სხვა ჯგუფი იქნება, რომლებიც რეალურად ჩაწვდება სიტუაციას, რა ხდება და ვისურს ხელმა ამ სიტუაციის აგორება და ვის უნდა კვლავ ციხის თემით მანიპულირება. მე გავაგრძელოთ მაგას საუბარი. ბატონო ლადო, გიორგი არის ხაზზე, გისმენთ? Алло. გამარჯობა, გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? გამარჯობათ, მე რუსთავის მე-17 დაწესებულებიდან გირეკავთ რა. დიახ, თქვენი სახელი და გვარი თუ შეიძლება? ჩე გიორგი არის. მოგესალმებით ბატონო გიორგი, გისმენთ? გამარჯობათ. მე გირეკავთ ამაცინად გაჟღერებული რა, აკაკი მინაშვილის მიერ რა. ვითომ ეგრე წოდებული მაყურებლების თემაზე რა. დიახ. აგერ ვიმყოფებ მე ამ დაწესებულებაში და ჩემთან ერთად 1500 კაცი ისჯის. იხდის საშილს რა. რა ვიცი, მეჩვენე დაწესებულებაში არავითარი მაყურებლები არ არსებობენ რა. ეს თვითონ აკაკი მინაშვილის მიერ მოგონილი საბოტაჟია რა. ალბათ წინას არჩენოთ უნდათ ისევ რომ გამოიყენონ პატიმრების თემა რა და რა ვიცი, გაგვეშვან რა უნდათ. ჩვენივრად ნორმალურად ცხოვრობთ ადამიანებს, დაწყნარებული ნორმალური სახეები აქვთ. ისე არა როგორც მაგ დროს, როცა ეგენი იჯდნენ თვილსავარძლებზე და ჩვენ აქ რა დღეში ვიყავით. ადამიანები და რობოტებულები დადიოდნენ, ყველას რავი დაწყნარებული სახეები აქვს. დავდივარ, ჩვენ ოჯახები ყავს და იმათ მაინც ნერვიულებენ რა. ციხეში აქ რუსთავის მე-17 დაწესებულებაში არავინ არ არის მაყურებელი. აქ ყველა ერთი უფლება, პრივილეგირებული პატიმარი არ არსებობს ამ დაწესებულებაში.
ვითომ აგორე სისტემა რო ერთი ადამიანი შიმშილობს, მოვიდნენ ნახო ის ადამიანი. Ის ადამიანი გიორგი ხურციძე ვიდეთ ისახიან რო შიმშილოს. არის ფსიქიკურად შერყეული ადამიანი. ადამიანი რომელიც ითხოვს თავისუფლებას, რომელიც ჯერ მშავრია დარჩენილი. Nu, aram gonia, ro, adecvaturi, osra, schoreba, șira, egre, nebismieri, patimari, moit, hostau, isfleba, da, o lasă zguinde, arată cum ne mărăm, egre, cea cu ideea, ești gilo, argamu, am agitia, ara pe ringa, gușer, care e tom. Ჩვენ და ჯახებს ვაის ნოენერულებენ, ციხე არავის მიერ არ არის მართული საერთოდ რა. იძახიან ტარიელ ფოცხერიას მიერ იმართება ციხე. როგორ იმართება ტარიელ ფოცხერიას მიერ ციხე ადამიანს, რომელსაც ლაპარაკიც კი არ შეულებ, გერასაც კი ვერ გამოცებს ადამიანი, ნუ ასის მოკლებულია და მოჩნე ამ თევით სპეკულირებას. Gawanebon davi gaatskhoro normalurat. Batono Georgi, tkuen adasturebt es Ruslan Ch'aghilidze da Eldar Khonenishvili iqnen imdroindeli asikhis jalatebi iqnen sameurneo natsilshi, imtavidan sameurneo natsilshi iqnen natsmozdraobis drus. Aketebden imas, rasats miutitebda departamenti, administratsia, davici. Ubralot magat mier ekha chven satsna agdego ragatsas roambuben kho absurdia ubralot ra realobasa amoklebuli ra titon miuidnen da nakhon mains e gadamianebi ai vinebionia sakheze mains nakhon daelaparakon ia ratkomda ertis mkhri moismiet marto erti mkharis pozitsia da tkveni ar khona mosmeli da zan zainteresovat ari egeti magati uprosi iqo egeti patimari khatabala ra es imdroindeli natsonzraugis inadroindeli moqolebuli magati agentia ubralot ekha sak iqo sameurneo natsilshi kho ar sheileba am ert adamians gadavaqolot 1500 katsis sakme kho ertma adamianma ragatsa tkva ხوار შეიძლება ამაზე ხო ჩვენი ოჯახები უბრალოდ ნერვიულობენ. ხათაბალა სამეურნა წილის უფროსი იყო იმ თავიდან, რა ვიცი, მაგი თვითონ აშინებდა ამ პატიმლებს თავის ქუშევდომებს, ვინც იყვნენ სამეურნეო ნაწილში. ეგ რუსლან ჭაღალიძე და ელდარ ქონენიშვილი რა. და ჩვენ სხვაზე როგორ იძახიან უბრალოდ მიკვირს ახლა თქვენგან გავიგე რომ საიძებს რა ინტერნეტ საიძებს რომელიღაცაზე და აბსურდია უბრალოდ და მოეშვას ეს ნაცნობიერება აკაკიმინაშვილი და გივი თარგამაძე ჩვენი თემის სპეკულირებას უბრალოდ გაგვანებონ რა თავი რა ციხე არავის მიერ არაა მართული რა პატიმრები ცხოვრობ ჩოულებ რეჟიმში ვიხდით საჟელს და გაგვანებონ თავი რა მორჩება ეს საჟელს ალბათ თავის დროზე რა და დიახ ეს ორი პატიმარი ბატონო გიორგი მაგალითად გიორგი ხურთიძე ხო წარმოუდგენელია უბრალოდ აბსურდია რა გასაგებია ბატონო გიორგი ძალიან დიდი მადლობა რომ დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია თქვენს რა კარგად ძანდებოდეთ აი ბატონო და პატიმარმა დაგვირეკა და ეს მოგოწოდა მოდით ჯერ ვიმსჯელოთ პირველ პატიმარზე ალექსანდრეზე მის ნალაპარაკებზე რამდენად სიმართლეა რა ილაპარაკა მან და ასე შემდეგ და შემდეგ გიორგის ნალაპარაკებზე ასევე გავავრცელოთ მსჯელობა რა ხდება აი სწორედ ილაპარაკა ალექსანდრე მის თქვა რომ აი მაგალითად ეს მართული იყო ადმინისტრაციის ხრიდან ეს ადამიანები რა ხდებოდა იმ დროს როგორ ხდებოდა გთხოვთ მოგვიყვებით ბატონო სრულის სიმართლე ისაუბრა პრინციპში ორივე მჯავრდებულმა ამაზე დიდი ამაზე მეტი კომენტარი გაკეთება საერთოდ ჩემ გაზრდმეტია მაგრამ დასტურებ მან ფაქტებს რომ წინა ხელისუფლების პერიოდში არსებობდნენ მართული მჯავრდებულები ასევე რომლებიც ირიცხებოდნენ სამეურნეო მომსახურების ბრიგადაში რომლებიც იყვნენ ასრულებდნენ უსიტყვოდ ყველა დაკვეთას და დავალებას ნუ ასეთი არის ყო დიდი კატეგორია იყო ყველა დაწესებულებაში იყო რამოდენიმე პატიმარი რომელსაც ნდობა ჰქონდა სრული ადმინისტრაციის და რომლებიც საერთოდ ასრულებდნენ ნებისმიერ ბინძურ საქმეს შავ საქმეს რაც ხდებოდა იმ პერიოდში და დაწესებულებებში. ბატონო ლადო უკაცრავად ლალი ქალბატონი ლალი მოროშკინა არის ხაზზე და შემდეგ გავაგრძელოთ. კი ბატონო მაშინ. გამარჯობათ ქალბატონო ლალი როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით, მადლობთ კარგად, მოგესალმებით თქვენს წულმას, ლადოს თვით მოგიტყვას გადავცემ. და სამწუხაროა, რომ კვირა დღეს გვიწევს ისევ ასეთ რთულ და მძიმე თემაზე საუბარი.
ia calba calba tano lari ras pikrobt tkuenis ra aris saertot ra ra moigones ekhla amat მე ვთქვი და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ მუშაობენ ფოკუს ჯგუფები, რომელთა ამოცანა არის სხვადასხვა სახის სამინისტროს სხვადასხვა სახის დარტყმა მიაყენონ და მე ჩამოთვალე კიდევაც რამოდენიმე სამინისტრო და პირველი შინაგან საქმეთა სამინისტროა მათი სამიზნე, ხაზია საჯელახურება, ეს არის საგარეო საქმეთა სამინისტრო, ფინანსები, ეკონომიკა და აუცილებლად საგარეო საქმეთა სამინისტრო. ყველაფერს იზამენ ათ მოძრაობის აი ეს იდეოლოგები იმისათვის, რომ აი ესეთი ფოკუს ჯგუფებმა მიიტანონ გარკვეული დარტყმები, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ ჩვენი სამოქალაქო საზოგადოება, საქართველოს მოქალაქეები ამ პროვოკაციას არ აყვებიან, იმიტომ რომ ჩვენ ეს მინიმუმ ყველაფერი წინასწარ გვაქვს დაანონსებული, რა ხდება და როგორ ხდება. ახლა ვიტყვი, რომ იმ პრესკონფერენციაზე იმდენი ტყუილი იყო ნათქვამი, რომ მე უკვე ობიექტივის ეთერშიც ვისაუბრე, ჩვენმა მინისტრმაც გააკეთა ამასთან დაკავშირებით კომენტარი. Departamentul comentarii s-a văzut cu acolo amintiți, e tira mindea cu a. Mă magazin să-ți scola și vihavi, cupis, hemzoaneli, nu mașini, cup helebi, clasis hemzoanelebi, trebuie să tu ragața, dar de bahomet cu a, ne bis merge, un ezer, ragața se organizează, ne bucă se bahomeda. Nu mașini, dar marco, ma urebeli, var, asta e gamotis, ho? Anu, tu arce bos, e greț o debuli, institutiv, cu a, ragața, gargol, ma urebeli, romlebiți, imperiul, ci martuli, ho, n-ați modra obismir, este un vicit romar se bobda, trebuie să tu ori laparaki, tu, cu ador muzdat, ma nasma, patimarma, da, sahela, tam sunt dobit actorul lipiri, romelit, magazat, ექიმებთან ეხმარება რაღაცა, დღეს ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დააინვალიდეს და ელემენტარულად შეიძლება ბევრ ადამიანს საშუალება არ ჰქონდეს კომუნიკაციის და ვიღაცამ ეს ფუნქცია შავისავზე აიღოს. და აკომინაშულმა რაც გააკეთა განცხადება, იქ იმდენი უზუსტობა იყო, რამოდენიმე გვარი საერთოდ არ ფიქსირდება საძიებო ქსელში და თუ გულისხმობს ადამიანებს, რომლებიც უბრალოდ არიან წარმომადგენლები რაღაც გარკვეული ჯგუფის, კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, როგორც ინსტიტუტში ხელი, როგორც ნებისმიერ სამსახურში ადამიანი, რომელსაც ორგანიზებით ცოტა მეტი ნიჭი აქვს. ეს არ ნიშნავს, რომ ის არის მაყურებელი. მე ვიცი, რომ ბევრი ადამიანი ძალიან შეურაცხყოფილია მჯავრდებულები, თქვა იმ კლიშეთი, რომელშიც ისინი ჩაატიეს და მაყურებელი მიაწერეს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ბოდიში და ძალიან სამწუხაროა და ლადო დამეთანხმება ალბათ, რომ იმ მანკიერმა სისტემამ გააკეთა, რომ ბადრაგი, რომელიც რეალურად ქვეყნის სამსახურში დგას, რაღაც კნინებითი ფორმა გახდა, იგივე ძალიან ბევრი მომენტი, რომელიც საჯელახულების სისტემასთან არის დაკავშირებული, ზუსტად ნაციონალებმა გააკეთეს, ისე რომ აბსოლუტურად დისკრედიტებულია ეს ინსტიტუტები და მე იმედი მაქვს, რომ დღეს, როდესაც მთავარი პრინციპია სამართლებრივი მიდგომა ყველაფრის მიმართ და ჰუმანიზმი, ბევრი რამე შეიცვლება. თქვენ ეთერშიც და სხვა ტელევიზიების ეთერშიც უკვე კლიპებით ტრიალებს, სადაც ჩვენ ვთხოვთ, რომ ახალი კადრებით შეივსოს დეპარტამენტი, რომ აბსოლუტურად ახალი სისხლი მივიღოთ და არასდროს არ იყოს ასოცირებული რაღაცა ცუდთან, რა მანკიერთან და წამებასთან და ადამიანურ მოპყრობასთან თანამშრომლები. და აქვე მინდა ვთქვა იმის გამო, რომ ამაზე ბევრი საუბარი მიდის, თუ ერთეული რაღაცა გადაცდომები არის, რა თქმა უნდა ნებისმიერი ადამიანი დაიჯება და ჩვენ არასოდეს არ გავუბივართ ამ თემას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბევრი მომენტი ზუსტად ილუსტრაციას ახდენს. ბევრი ადამიანი, რომელიც ნაცმოძრაობის წევრებით არის მართული, რომლებიც ჯერ კიდევ თავის პატრონის დავალებას ასრულებენ და მათ უნდათ ზუსტად ის სისტემა არიან, რომლიდანაც მიიღეს დამარცხება. და ეს ამბავი არ გამოუვათ, იმიტომ რომ პირველ რიგში ძალიან აქტიურად არიან ჩაბმულები თავად ჯავდებულები ქვეყნის შენებაში და არ მისცემენ არავის უფლებას, რომ შიგნიდან დაიწყოს სისტემის ნგრევა. გასაგებია ქალბატონო ლარი, თქვენი პოზიცია, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვართეთ ეთერში. მადლობთ. კარგად ზანდებოდეთ. სანამ სხვა შემდეგ შეკითხვას დასვამდე, ქალბატონ ლალის მინდა უღრმესი მადლობა მოუხადო, ასევე ქალბატონ ლალი მოროშკინებს და ქალბატონ ლალი აბციაურს იმ დიდი საქმისათვის, რაც მათ შეიძლება საზოგადოებამ არ იცის, მაგრამ ჩემთვის ცნობილია და რამოდენიმე იქ მომუშავე თანამშრომლებმაც მე რო დაცებული ვარ გულისხმობ კადრების გავრცელების შემდეგ, რომ არა თქვენ და მე მოგიყვებით ჩემთვის რა და ჯერ მე მოუხდით მადლობას და ვიტყვი, რაც ვიცი ქალბატონ ლალისგან და სხვა ადამიანებისგან, რომ არა ეს ორი ადამიანი კადრების გავრცელების შემდეგ ფაქტიურად ციხეში დაგეგმილი იყო რაღაც ასეთი სპეცოპერაციების გავსი
ჩატარება, იქ უნდა შეეყვანოთ სპეცნაზი, სპეცგუფი და უნდა მუხტარიყო დაწყებული აი პროცესების რაც სიხარულიყო ფაქტიურად გამოწვეული ჯარდებულების მხრიდან ჩაწყნარება და რაღაც ხელახალ ტალღის აგორება. Რომ საბედნიეროდ ეს ორი ადამიანი იმ მომენტში აღმოჩნდა იქ და ფაქტიურად ორი ადამიანის გადარჩენილია ის რომ იქ დღეს უარესი რაღაც ტრაგედია არ დატრიალ და მეორე დაწესებულებაში. Ვიდ ბატონო ლადო მე პირდაპირ ჩემი თვალით მაშინ მე სამწუხაროდ მეორე დაწესებულებაში ვიყავი, პირველი კორპუსი არის კორპუსი თუ არ ვწდები, უყურებდი ზუსტად ვალი აფციაური და ვალი მოროშკინა როგორ შემოვიდნენ და როგორ დაიცვეს ციხე, როგორ დაიცვეს პატიმრები. მათ ურღვის მადლობას ვუხდი. მე ასევე მთელი პატიმრები ვისა ძალიან უყვარს ყველა ადამიანს და ყველა პატიმარს უყვარს ვალი მოროშკინა და ვალი აფციაური. Მათ ფაქტიურად გადაარჩინეს ციხე სპეცნაზის შემოვარდნისგან. Და მე რა შედეგები მოყვებოდა მე მაგას. ძალიან საგულისხმოა შედეგები მოყვებოდა და ძალიან სული სამწუხაროა. ძარია ეთერში გისმენთ. Алло. გამარჯობა გისმენთ. მაინტერესებს გენაცოლე, ისეთ ხატავთ ამას თვითონ და იქ საერთოდ უდანაშაულო ხალხი იჯდა. ან ამ 9 წლის წინ რა ამბები ხდებოდა, როგორ აშატაჟებდნენ, აკრავდნენ, ურტყამდნენ, ცემდნენ, იპარავდნენ, მანქანებს იტაცებდნენ. Არა, საწყალ აი ხალხს რა დღე გადახდა რომ მართლა ქუჩაში გაგვევლო ისე რომ კისერიდან ამე არ მოეღლიდათ, მარშრუტკაში ამოვიდოდნენ და მძღოლებთან იყვნენ შეკრული თუ რაღაცა ხმის ამოღების უფლება არავის არ ქონდა, ისე წაგართვემდნენ და ვერც ვერაფერს ვეთქოდი. აი ამ კრიმინალის ალაგმა ცოტა უნდოდა, ანუ ქალი და კაცი ყველა რო ავტომატს აგრიალებდა და გავიწყდა. ეს ეხლა ესეც მეწოდება ეს ღარიბაშვილი აი მინისტრები, ასეთი მინისტრები ყველა არის ცოდვა, იმიტომ რომ ამათმა კრიმინალს უნდა უპასუხონ, ხო? ამათ არ უნდა, ესე იგი მე მოვკლავ, წავართებ, დავახაჩახებ, თქვენ როგორ გეკადრებათ რომ პასუხი გამცდეთ დამიჭიროთ. ასე შეიძლება რომ დავაპარაკებთ უიას, რომელი ქურდი იყვის რომ ჩვენ მაყურებელი ვართ, გაგიგიათ ჩვენ ესეთი ამბე? გასაგებია ქალბატონო, უბრალოდ ჩვენ ვილაპარაკეთ და აღწერეთ იმ ორი ადამიანის ვინაობა და მათი სიტყვის რო არ დაიჯერება ერთი ნაწილით და მამაკ პურს რო ჩვენ და მაგლუკმას რო აღარ გადავყლაპავთ, ცხადია ქალბატონო. რა თქმა უნდა ჩვენ არაფერი არ დაგვიწყებია, ყველაფერი გვახსოვს და მოდით ერთ ზარსას უპასუხოთ ბატონო ლადო და შემდეგ გავაგრძელო საუბარი და ყველა ზარს პატიმრისას გავშიფროთ და ყველაფერი დავალაგოთ თავის ადგილად. გისმენთ ეთერში ხართ. მოგესალმებით. Tarhan, მოგესალმები, Nino Varchgarkava, Objektivi ჟურნალისტი. მივესალმები შენ სტუმრებს. Მე ჩემი სიტყვა ალბათ ასე თქვა, სიტყვა მაქვს სათქმელი ბატონ ლადოსთან. Მე როგორც ჟურნალისტი, როგორც ობიექტივის წამყვანი, ვარ შეურაცხყოფილი იმ კვედებით, რაც პირადად ლადო ბედუკაძემ ჩემს მიერ განახორციელა. Მე და ნინო რატიშვილმა, ობიექტივის ჟურნალისტებმა, მის სოციალს გაუწიეთ მასპინძლობა, ჩავიყვანეთ სტამბულში, ვიფარავდით იმ ძალიან რთულ პერიოდში, როდესაც იყო ძალიან სერიოზული პრობლემები გვახსოვს საქართველოში და იქიდან ჩამოსულს დამხვდა ძალიან ცუდი შეურაცხყოფელი ტონი ლადო ბედუკაძემ. Მე პირადად ნინო ჯღარკავა რამდენი თვეა ველოდები ლადო ბედუკაძისგან ბოდიშს პირადად. Მე როგორც ქალს მან მომაყენა შეურაცხყოფა და მე საჯაროდ ვითხოვდი რომ ბატონ ლადოს აეხსნა თუ რატომ გააკეთა ეს, პირადად მე ვიმსახურებდი თუ არა მას მისგან და თუ ვიმსახურებდი მას შეუძლია თავისუფლად თქვა ასეც და ხვალაც უფრო მეტად მომაყენო შეურაცხყოფა. მე მისგან ბოდიშის მოხდას ველოდები, თუმცა მე ძალიან მომწონს რომ ობიექტივი არის ობიექტური, ნამდვილად ჩვენთან არის ბლოკება არც ერთი სტუმარი. ეს არის კიდევ ერთი დემოკრატიის ნიშანი რომ მედიაკავშირ ობიექტივში ხდება ყველა იმ ადამიანის ნოყვენა ვინც ჩვენ გუშინ ტრად გვთვლიდა თუ არ გვთვლიდა თუ შეურაცხყოფას გვაყენებ და მე ამჯერად როგორც ქალს და არა ჟურნალისტს ვითხო ბოდიშს ლადო ბედუკაძისგან. დიდი მადლობა თარხან, წარმატებებს გისურვებ. კარგად ძანდებოდეთ ქალბატონო ნინო. Поскольку первым მაყურებელს პასუხებ, რაც ქალბატონმა განაცხადა, ეს არის სააგაშვილის 9 წლიანი მთლიანი ეპოქის ეგრეთ წოდებულ ყალებში დაბოლების შედეგი. Ну а ეს კუჩაში მანქანებს ღამეღიატოვებენ, გზები დააგო, კრიმინალი შეასუსტა, ციხეებში სიტუაცია გარდატეხილია და მაგრამ ყველა საუწდება რის ხარჯზე მოხდა ეს და რამ
რის გავლით მოხდა სულეფერი ეს მოხდა ადამიანების კვლევების დარგვის, ცემის, წამების, გაუპატიურობის, კვლელობების, სა წელიწადში მინიმუმ 140 ეს ოფიციალური სტატისტიკა 140 ადამიანი იღუპებოდა საჯარო ხელების დაწესებულებაში და დღეს ნათელი სურათია იმის რამდენი ადამიანი გარდაიცვალა შედარება მე მგონი 1000-იც არის ოფიციალური სტატისტიკა 1000-ის 90% ფაქტიურად ღვთისხალობით და ამ სულების შედეგად სოციალური მინიმუმ რა თქმა უნდა წამლებს მაინც აძლევენ ყველაზე ნაკლები რა ტუბერკულოზიანები უკვე ცალკე არიან და დაალაგდა სიტუაცია ხო ბატონო დიახ აი ყველაფერი აი ეს მარტო ერთ-ერთი ფაქტორი შეადო რო გარდაცვლილების რაოდენობა მაშინ დაეხლა ეს არის ყველაფერი აი ამის შედეგი გასაგებიას არის ეს უბრალოდ ხო და გავაგზავნოთ ბატონო რა თუ შეიძლება გისმენთ ეთერში ხართ გისმენთ არის მის თქვენი ხმა დიახ დიახ ისმის გამარჯობა მოგესალმებით ყველა გამარჯობა მოგესალმებით ხო დიახ დიახ ისმის ისმის გამარჯობა თქო მოგესალმებით პირველი აბსოლუტურად ყველას ყველაფერი გვახსოვს რაც ხდებოდა ქუჩაში და არც ერთი ქურდე არც ერთი ყაჩაღი იმას არ გააკეთებდა რაც გააკეთეს ციხეში ნაციონალებმა ვერც ერთი ქურდე ვერც ერთი მაყურებელი წარმოუდგენელი ეს ჩაედინათ რაც რაც თვით ციხეებში გააკეთეს ნაციონალებმა ამის თქმა მინდოდა იმ რომ ყველას გვახსოვს ქუჩაში დაყაჩაღებებით მაგრამ ცოცხით არავინ არავის არ დაძდებდა ქუჩაში და რა რისი თქმა მინდა ეხა კიდევ რაც შეეხება მაყურებლებს პირველ რიგში კეთილი სურვილით მაყურებლებს და პატიმლებში ქექვას მოქექო რა ის თანამშრომლები რომლებიც დღესაც იქ უზით დღესაც თანამდებობებს იკავებენ და დღესაც ისინი განაგრძობენ მართვას და საბოტაჟს პატიმრები კი განაგრძობენ ყოფილი თანამშრომლები ყოფილი არა უბრალოდ დაწინაურებული თანამშრომლები და ამისი უამრავი მაგალითი არსებობს და თუ გნებოთ საცდაოდ ჩამოგიტრით ჩვენ მე თვითონ ვარ ყოფილი პატიმარი ქალთა ციხეში ცოცხით დევნები არ ყოფილა მაგრამ არც ნაკლები არ ყოფილა ფსიქოლოგიურად გაგვაგიჟეს დაგვაავადეს და ქუჩაში ეხა რო დავდა აი რო დავდივარ ხო სად ცხოვრობ უკვე ისიც აღარ გამიგია და აი ეს თანამშრომლებს აწინაურებენ და კიდე ალბათ უკეთეს კამებზე შვავენ მანქანები არ გამოაცალეს საკუთარი მანქანები ემსახურებიან ლამის აი იმ თანამშრომლებს მიხედო რომლებიც საბოტაჟებს უწყობენ ბატონ სოზარს გეთანხმებით ხალბატონო 100%-ით მართ არის ხარ მე ზუსტად მაგ მოსაზრებას ვარ როგორც თქვენ ძალიან დიდი მადლობა თქვენ გაზრდის დაგეთანხმებით ხალბატონ საბოტაჟის რეალურად ხდება და სამინისტროში და მე ჩე განცხადების სპეციალურ წერილით მიმართე ბატონ მინისტრს რომ საბოტაჟია მის სისტემაში და მიხედოს კადრებს რომლებიც ხალბატონმას აღნიშნა და ნამდვილად რეალურად მართალია რომ არსებობენ ის კადრები რომლებიც დღეს რაღაც შეგნებულად ცრუ ინფორმაციას დაწვდიან შეცდომაში შეყავს მინისტრი თუ მინისტრი არ არის ხალბატებული 18 დაწესებულებაში დაიაროს იქ რაღაც მაგრამ ისიც საწყენია მე არ ვიცი მინისტრი თუ დადის რომელიმე დაწესებულებაში თუ ხდება თანამშრომლებს თანამშრომლებს სულები ფაქტურად დღეს და არ არის დაცული იქ ერთი კუთხით მიდის მიმდინარეობს მხოლოდ ყურადღება გამოხვილებული მჟავრდებულების მიმართ მაგრამ მეორე პრობლემაა ციხე მრავალი ხრივი კომპონენტია და თანამშრომლების უფლებებს ფაქტურად მე არ ვიცი უფლებადამცველი ორგანიზაცია არ ვიცი პროფკავშირული გაერთიანება არ ვიცი სხვა რომელიმე რომელიც იცავდეს თანამშრომლების უფლებებს იქ არსებულს დღეს ვინც მუშაობს 100%-დან ასივე ჯალათი და ასივე კრიმის არ ყოფილა უსიტყვოდ შემსრულებელი ბზანების მაგრამ პროტი მათ უფლებებს ვინმე უნდა იცავდეს და რამენერად უნდა იყოს მათი უფლებები გარანტირებული ბატონო ლადო თუ შეიძლება მოთხოვნა არის რომ ხალბატონ ნინოს პასუხი გასცეთ თუ შეიძლება პასუხი ხალბატონ ნინოს პასუხი და შემდეგ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და უცებ ვისაუბროთ იმ ჰქონდა საუბარი მოკლე საუბარი მე და ხალბატონ ნინოს მე
adăsturi prin pactul este startul razgăcetăm tliani, colegii de vârtejul adăsturi razgăcetă este foarte tliani, ce am adgenele națiile, foarte tliani jucupis, anu cadre vizgata jerobas gulismop, dar ușa se tăcă mi se dă mai nici de bai că o să te chestri an apoi te obiți suva, obiți măcumândes mi se amen zâlda măcula adăsturi argi hogar covoli categoria adam iene bis, da concrete vizgând vreo tchela am însărcat să jeroba dar să mi s-au silva, romule bis chartul e prostă ce romule gaie tishat tliani goli, romule mertman este tavo piris pire bine, da e piris mohtari ho agregon tlian procesis და შემდეგ მოხდა ისე რომ რაღაც სიტყვაში უბრალოდ უფაში და გადაიზარდა შემდეგ ალბატონინო შორი სა თქმა უნდა მე ალბატონის წინაშე არ ვიყავ იმართალი და ბუდის გიხდით ალბატონინო გასაგებია ბატონო ლადო იცით რა მაინტერესებს მოდით ჩვენ ისე პატი ძარს უყას უხოთ მობილურიდან რეკავენ გისმენთ Alo. Gismet eter și hart calbatonu. Mogi salmi bit kemetsale. Gamarjovat mogi salmi bit. Ai sa mi var copili mșardebuli. Tier. Alo. Ia gismet gismet calbatonu eter și hart. Ari svinț la sem gonia. Mogi salmi bit. Tier, tier. Vi ismis tkueni khma tkueni bzandebit qopili mșardebuli. Ia sa mogi salmi bit. Batam pentru că ce stanța cu trebit. S-a cam pe o scămira tuturile me. Copilim și avdevule. Sve euro remontis mkoni și mă și vinge ce s-a întâmplat uși. Aici. Mi-e tit gmira, ca e nerve pe prava bușcavar. Dar robot s-a cu care șvil, si se mire salme, pe batam pentru că საქართველოს გმირად, პირველ გმირად მეთვლი ამ ადამიანს. არავინ გული არ გაუტეხოს და არ გაიტეხო შვილო გული. პირველი კაცი ბრძანდებით საქართველოში, რომელმაც რისკი გაჭიეთ, ისეთი, რომ თქვენი პირადი თავი კი არა, მთელი ოჯახი, მთელი სანათესაო, დააყენეთ სასორზე და იქ რომ მიჯდნენ. Dacă e sau brebuten, ca bedurat, dacă vașca surat romut care e sicmebi, ai chidem neti vașca surat chemudarebi, rogaeți pasuhi, ca la impirone bas, ci ton tu da de den, ratan ha unda și moe tavaze bia ciulot quentis, ra unda ca e chete bia quentis in spațiro, Teli ojahi sitotle, am nați nadirlebis, am saati am isăhel și gageris, ca filo. Gaihare, deda, pirveli tuhen mi macine hat sakartolos gmirat, nam dvili David Armașene belis rolși, am vatat, rolși beholebi. Olofis viloce pșilo tuhenze, tuhen gadarcine, deri, gadarcine tin sașinele bat. Didi mădălba, ca să gătă, nu, doi spune zeba, scoșu, este meci, dau mă tep, ce-am azrs, e să vezi, gata, ce-am actualul tembi, de media ca și obiectiv, uite, asta, obiectul, azrs, colo, smart club, colo, obiectul, tu apa se vtcola pers, meci, soar, jurnalisti, da, și uite, zahirom, me, uite, ki, danis numer, merve, s-a probile și, s-a dat, la dobe, duca, zeze, Eirti, sudi situa, atimar s-ar zamustenia, da, atimar irode s-ar zihis, tanam șomal, za izahis, roca, ia da mi-a ni-a da, ma sudi ar gauga tebi, a este zegima se iaris. Aravizi ar izahten, la dobe educatis, gada, ro, eirta derti vinarit, horoșeve, zihis, roșemi, hoane, suichit, hekargi, ia da mi-a ni-a risak, sa tot vin me visa, ci cei de bauhaz, iho erti, ia da mi-a ni-a la dobe educatze, o este mitres. Peți, za antitimat, nu v-ați gihit, imțul lui Isus, rad cei tanet, sa. Să tot să cartul să activurat coins ca dar cinet să cartul ischiara zice și cu ceași ruagar toți că mitru arda să dă cu ceași să antidim nu da nu da mă globă că da Kismet, baton Olado, ai una upasuhot, baton Alexandru supasuhot, baton Gheorghe Areșite supasuhot, Zahan Sula Droda cu ceada, ai es, rogor htebo, da, sa ar tot ai sihreb și e sistem, rara suhoreb de nesmakurebele, ai makurebele, da, rai, ho, ar trei ale bere, al urat puli sihreb și hom, te razu, sigaret suhoreb, dne, tu razu suhoreb.
Cer să ai tot tăuidan regulat, tăuit cât sau bare viză cer de este, mă să ai tot amogore, băchel axla, amuze cel mai amogorebile mă supa sucheșe să nișnavat, e sare sisiu de este, nătul mătrau bis axali triuki, este vise game ore bătzuelis da, răgat agore bă ararse buli temis, mecula vadastu var impact, vadastu rep impact strum, arse bude mă rătcam udam amogorebile bi, xovel twist, dresa ceile bărse bude magram, mațor sare tu sub rui gan scoiba, este în real vreo adresă cuier martavend, da, să se așeze la sub rui, verse, da, să se bulebas, anu martua nici n-au zic că tu ton verga dacă au trăgeau de bulier, să gândi în meori, să gândi și verga, băi, ca da scotile bas, nu adrei cu situația, rezat, m-a galtat, m-a urebelis, ca unii recurdis, tat pirep se strebu da director tanerta, da, e cu el, rați că de bodă, trebuie să cu el peri tu da magram, e cu el peri, mă guarda magram, e sa, pai, ba, domnul, ba, e tres, m-a galtat, e rus, lanci, agri, e el de conneșuri, e rasiza, e anice, e rasiza, e anice, am cu el pers plus. Eseni ro, emu crebude, ne istrebude, administrația da hmas arihebude, es albat srulis isulalea, ho? Ro, administrația, starom madgenea. Es imas nișne vraha, ne istrebude, administrația, administrația, șekruli ari, s-a arihebude. Ho, mara, es gakristale buliari, araferi, es pitone, ne povesti, ne jaude bule, mara, șemo uide, stai da curul, gupi ne bismi reformis, ne bismi sahiza, stai da, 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 el paragus. Rato ismeni, Marto. Verse dat se bule bășe. Ara, verga, to, vera, ara, vi, tau, da, schmas, aru, apirep, to, tchov, to, ce mă uides, tu, da, da, su, asta, tu, da, uria, ta, scasta, nerta, ce mă uides, da, ubrelo, te, irti, erze, gaue, sa, ubrebi, to, patim, rebat, quest. Nahon, rari, rogor, tchov, robem, patim, rebi, rogor, ertmanec, ulian, ara, ne, ric, ma, urebeli, ara, sebob, so, ce în cad, mocces, med, zang, și, da, ma, come, contact, imat, ta. Da, batonul, la, tot, heuan, tot, tres, ragați, sulelia, ima, zela, paragirom, vila, se, bi, e, mucrebian, da, trit, agrove pe negre s-o de blopși axe. Sulele, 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 Septembrie, dan, mohole buli, drem de undat, gana ismi, gana pindala în derob, esi cu memorul lui RTU-ului, șem trova, mohadam colot, meru, da, se bule bași, anulat sa agașvili drem de bodau, se na bodar, se nasmozrauba, ugetus piar, sa nu, erti regizori, vedu gazero, am zgada i US filme bi, congratul lui Zalit, da, cu etit, cartuț ne bazgulis mob, escuela peri, colot iki odam, colot anues miti, rațico, garuțele bui do prangi, vistalo din cartul țihidan, igreb din Magalit, da, anul calma el de șașkini, s-a tot aziar, când dresul tur, mero, tot nu da de situația, trebuie să amas ca muasul, da, la real, da, șașkini, da, calma el zic, arape, s-a rămas kit hauda, da, a ieșit cu obidură, bă, arame, da, kit hauda, da, ce la sulub sistem, as, cu la un zule burat, martau, da, halaia, ministrii, o și negă, s-a cuetat, tau da sus ministri, da, e spoiler pe un dat, cu el pe da, e fanul, da, gasco, pentru ce într-o unde, da, e arape, iar gamul, da, si sistem, a helme, vor, era gordeba, da, am tot uile stiloben, ce aloben, vreo mică de un tauiant, Rembrandt, Gulna, sunt rău, asta e cineva rogul meu, da, e un cupe, bata, halda, hat, arat, din zur campanie, nu mă gureben. Asta e bata, nu, da, mă gonic, ai cineva, da, ca ideea, ai cineva, roșe, ce e cneva, zice, eu monitoring, ești cupi. Da, este un monitoring grups, rogor deputate, biase, oela parlamentari, visat surulie, ne barat, cum da, ce uite, da, nahor, ihor, național, veri, veri, gabeda, o enubralo, ce sunt astore, ai, ce uite, gada, ihor, ragața, knaro, da, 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 deși da, scălepci este absolut, dar am șomele, bine, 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 Turmi Adri, Arhdeboda, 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 Arhdeboda,
titkos cinacels imis cinacels da imis cinacels da 2013-2019-de Batumshi me makhsus pirada daakhlobit 1-10 mqrveloba khteboda qovel cels cho sistemas sajdzas sajdzas badanalado dia 19 tu aks satkmeli tvit dazianebis faktebi is imdeni martla ar khteba dgamonda realiarul situatsiashi anu is khul gamotsvebuli im stresis gan im zetsolis gan rats mjardobuli is mart khurtsieldeboda anu nateli sarke da magaliti aris imisa tundas gardatsvalebis faktebrats gan chamotvale ramdeni adamani igubeboda mashina ramdeni igubeba ekhlas da is cinikuri ganzqdeba kalma khelizis tundur mes adamenebis siberis gam ikhotsebianis gasagebia kho anu mobzandit me zavigixe esa kalma khelizis shajekit tsrulomani danshaul danshaulet mashin dazera da nakhe to ramagaria otsixeo da ramagar sajmanes vajmato da didi madloba batono lado etershi mobzanebitsvis me kakhlavar tarkhan gasviani es iqo gadatsema aktualur temebi zan didi madloba patimnebs ronebas dagvirekes da me kutkhovt mimartavt matro ამათებს უსურვებთ გამაგდით და ყველაფერი კარგად იქნება სიმართლე გაირკვევა კარგად ბრძანდებოდეთ